შუადღე მშვიდობის. შუადღე მშვიდობის. მოგესალმებით. 12 საათი შესრულდა და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვიწყებთ მუშაობას. გოგოებო, გილოცავთ ბარბაროსს და ულოცავთ ჩვენს მაყურებლებს ბარბაროსს. ავერსდებით ჩვენს და ესე დღეს მეგონი ბედობაც არის. კი. ხო, ესე ამბობენ, რომ როგორც გაატარებ დღევანდელ დღეს, ისეთი დღე დაგებედებოდეს. მაინც ვთქვათ, რომ ყველაფერი კარგი დაგებედებოდეს ჩვენც და ჩვენს მაყურებელსაც. კარგი ეთერი, ბევრი მაყურებელი, საინტერესო რჩევები. თან დღეს სამედიცინო დღეა და ყველაზე მეტად გვჭირდება ხოლმე ამ დღეს ჩვენი რესპონდენტების რჩევები, ჩვენი სტუმრების რჩევები და ვნახოთ, როგორი გამოვა დღევანდელი გადაცემა. დღეს მაყურებელი საკმაოდ ინტერაქტიული იქნება ჩვენთან. დანარჩენ ბლოკებში ვნახავთ ამას. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენს გარეგნობაზე ზრუნავს ფრანგული სილამაზის სალონების ელი ფრანკოვა, რომელსაც აქვს 40-იანი გამოცდილება და საქართველოს მას 2006 წლიდან შეუერთდა და ის საახალწლოს გვთავაზობს თითფასდაკლებას კომპლექსურ მომსახურებაზე. სოლარიუმი ერგოლაინი კი გვთავაზობთ 52%-იან ფასდაკლებას. ერგოლაინი არის ერთადერთი ექსკლუზიური წარმომადგენელი ამ გერმანული ბრენდის ჩვენს ქვეყანაში. და სულ ცოტა ხანი რჩება მანამდე, სანამ ბავშვთა ფსიქოლოგი შემოგვერთდება და ჩვენ ერთად განვიხილავთ იმ ნახატებს, რომელსაც ჩვენი შვილები ხატავენ, რას ნიშნავს და რა შეიძლება ამოვიცნოთ ნახატში, როდესაც ჩვენი შვილი ხატავს ოჯახს. ასე რომ შობლებო, გირჩევთ, რომ გამოიყენოთ ეს რაღაცა ბოლო 40 წუთი იმისთვის, რომ გამოგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე თქვენი შვილების ნახატები და ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, ანონიმურად განვიხილავთ, თუ რას ნიშნავს თქვენი შვილის ნახატი. მოდი ახლა ერთად ნახოთ ანონსი. მაყურებელი უფრო დაწვრილებით შეიტყობს, რა ზევისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში და შემდეგ დაუბრუნდებით უკვე პირდაპირ ეთერში პრაქტიკული და სასარგებლო რჩევები დაგველოდეთ. უცხო სხეული პირისა და ცხვირის ღრუში, მოტეხილობა, დამწრობა თუ მითი ენის გადაყლაპვის შესახებ. როგორ არ დავიბნეთ და რა ნიუანსები უნდა გვახსოვდეს იმ მომენტისათვის, თუკი კრიზისული სიტუაციის მომსწრე გავხდებით. მივიღოთ რჩევები სასწრაფო დახმარების შესახებ, რათა გადავარჩინოთ ადამიანი ვიდრე ექიმი მოვა. ალცჰეიმერის თავის ტვინის დეგენერაციული დაავადება, რომელიც დიდი ხანია მხოლოდ ხანდაზმულებში აღარ გვხვდება. როგორი სტატისტიკაა საქართველოში, რას ნიშნავს ეს დიაგნოზი ადამიანისთვის და როგორ უნდა მოიქცნენ ოჯახის წევრები? ჩვენს კითხვებს ნევროლოგი მარინა ჯანელიძე უპასუხებს. ისწავლეთ თქვენი შვილების ნახატების კითხვა. რა ინფორმაცია იმალება ბავშვურ მოხაზულობებში, ფერებსა და ფორმებში? როგორ გავშიფროთ პატარების ფერწერის ნიმუშები? ცირედი მასტერკლასი ბავშვთა ფსიქოლოგისგან. ქუჩაში გამოტანილი არტი, კოლაჟი, ინსტალაცია, ვიდეო და ტექსტი, გალერეა ვიტრინაში მათთვის, ვინ საგამოფენო სივრცეში შესვლას ვერ ან არ ახერხებს. რატომ მოსწონს ირინა პოპიაშვილს საჯარო ხელოვნების იდეა და როგორ შეიძლება განვითარდეს თბილისში უკვე ძალიან პოპულარული პოპიაშვილი ღვაბერიძის ვინდოუ პროექტი? აზარტი მუსიკაში, არტისტიზმის სიმღერაში, კონკურენცია პერფორმანსში. გადაცემის დასასრულს დაელოდეთ პირდაპირ ჩართვა სარეპეტიციო დარბაზიდან და ნახეთ, როგორი განცდებით და შემართებით ემზადებიან მონაწილეები ერთ-ერთის მეხუთე კონცერტისთვის. როგორ მოვიქცეთ სანამ ექიმი მოვა? მე ვიცი, რომ ეს არის თემა, რომელიც ძალიან ბევრ მაყურებელს დააინტერესებს, იმიტომ რომ როდესაც რაიმე ესეთ ინციდენტი ხდება ჩვენს ოჯახში, ხშირ შემთხვევაში ხდება მოულოდნელი, ვიბნევით, არ ვიცით როგორ მოვიქცეთ. დღეს სწორედ კონკრეტულ რჩევას მიიღეთ ჩვენი სტუმრებისგან, როგორ მოვიქცეთ ასეთ დროს, როგორ მოვიქცეთ სანამ ექიმი მოვა? ეს შეცდომა შეიძლება იყოს გადასაბედისწერო. აი საკვა არ ვიცი ხოლმე როგორ მოვიქცე, შენ რომ ამბობ ხოლმე, რომ ვაიმე ფერი მეკარგება, გული მიმდის, ეს ხშირად ხდება სამწუხაროდ. ამირან გოგიტიძე, სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის სადისპეტჩერო სამსახურის მონიტორინგის სამართველოს უფროსი და ხათინა ლომაური, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკური უნარჩვევების ცენტრის ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თემა, რომელიც მე მგონი განურჩევლად ასაკისა, განურჩევლად სქესისა ყველას აინტერესებს, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც არ ვიცით როგორ უნდა მოვიქცეთ და ვიბნევით რაიმე ექსტრემალურ სიტუაციაში. მოდით კონკრეტული შემთხვევებით დავიწყოთ. როდესაც ადამიანს გული მისდის, ეს აქტუალური თემაა ჩვენ საშუალებაში. რა თქმა უნდა, ყოველთვის საკოს მაგალითად, რომელიც ყოველდღე ამბობს, რომ ცუდად ხდები, ხელები უბუშდება და იგონებას კარგად. და ერთადერთი რაც ვიცით, არის ის, რომ და წამოვაწვინოთ და ავაწევინოთ ფეხები მაღლა. სწორად ვიქცევით? პირველ რიგში მოგესალმებით. ჭრის ეს ყოველდღე კიდე დაბიულობა დეტალში. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. მე მინდა გითხრათ, რომ იმის დამივხედავთ, რომ სასწრაფო დახმარების ავტოპარკი განახლება მიმდინარეობს, 180 ახალი ავტომობილი შედის რეგიონულ
ცენტრებში დღესდღეობითაც დღემდე 10 ახალი ავტომობილი გადაეცემა სამცხე-ჯავახეთის რეგიონს. ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ სასწრაფო დახმარება დროულად მივიდეს, დროული რეაგირება იყოს და პაციენტს გაეწიოს კვალიფიციური და სწრაფი დახმარება. თუმცა, რა თქმა უნდა, არსებობს ის ოქროს წუთები, სანამ სასწრაფო დახმარება მივა ადგილზე და ამისათვის რაღაცა ელემენტარული ქმედებები შეიძლება გავაკეთოთ იმით, რომ გადავარჩინოთ სიცოცხლე სასწრაფო დახმარების მისვლამდე. რაც შეეხება ჩვენს თემას და კითხვას. პირველ რიგში არ უნდა დავიდნენ. თანამ ექიმი მოვა. პანიკა პირველი არის. დიპლომით, იმიტომ რომ არ ვიცით ალბათ როგორ მოვიქცეთ. კი ბატონო, არის რამდენიმე მარტივი ქმედებები, რაც შეიძლება გავაკეთოთ და პანიკის გარეშე, რა თქმა უნდა, ეს შვიდათ და წყნარად. არ არის, რა თქმა უნდა, გულგრილად საყურებელი ეს ყველაფერი, რომ ადამიანი ცუდად არის, თუმცა რაც შეეხება გულის წასვლას, ეგრეთ წოდებული სინკოპე, ეს არის სისხლის მიმოქცევის ცირეხნით მოშლა თავის ტვინში, როდესაც საკმარის სისხლი არ მიეწოდება თავის ტვინში და გამოხატულია შემდეგ ეს გონების კარგვით. ამ შემთხვევაში სასურველია თუ ხედავთ ამას წინ უძღვის თავის მოვლენები, ეს არის თავბრუს ხევა, ხელების დაბუჟება, გულისცემის განსაკუთრებული გახშირება, რაღაცა წვილი ყურში, რაღაცა ხმა, ეს არის ბოლო ეტაპი. გულის შეფრიალი. კი ბატონო, თუ ხედავთ რსაკოს გული მიზნის, ასე ვთქვა, პირველ რიგში უნდა ეცადოთ ის, რომ მასთან ვიყოთ ახლოს, რომ მან თუ გონება დაკარგა, არ წაიწეს და ტრავმა არ წერტი წამით, არ მიიღოს ტრავმა პირველ რიგში თავის გულის წასვლიდან გამომდინარე და არ დაგვი მოთეს სხვა პრობლემები. რა თქმა უნდა, წამოვაწვენთ პაციენტს ფეხების ზემო წამოწევა, ეს არის ერთ-ერთი მეთოდი იმისა, რომ წნევა აიწიოს და მიეწოდოს თავის ტვინს სისხლი და რამოდენიმე წუთში მოვა გონზე, რა თქმა უნდა, პაციენტი. აქ ხვდებით ასეთ შემთხვევებს სამწუხაროდ, რომ არის მითი ის, რომ ენა გადაყლაპა პაციენტს. აი ეს არის ძალიან საინტერესო აგვიგია. დიახ, ხა, რა თქმა უნდა, ენას პაციენტი არ ყლაპავს, ზოგს უფრო გაღრმავებული მითები აქვს, რომ მუცელში იყლაპება და იმას ვერ ამოიღებს. ენას ერთი დაჭერა, როდესაც ცდილობენ რომ ენა დაიჭიროს, ენა დაუჭიროს, არ გადაყოფს და ხშირია ვინც ენას იჭერს, იმას თითქმის თითები აღარ აქვს, შემდეგ მოჭმული აქვს ბოლომდე. ენა არსად არ მიდის, არ იყლაპება, უბრალოდ რაღაც თავის პოზიციის შემთხვევაში, კონკრეტულ პოზიციის შემთხვევაში შეიძლება ის გადავიდეს და ასე თქვა დაახშოს სასუნთქი გზა. ამისათვის არ არის აუცილებელი, რომ რაღაცა ნივთებით, საგნებით ვეცადოთ და ხელით მითუმეტეს ენის დაჭერა და პირისხვის გაღება. აქედან ჩვენ შეგვიძლია შეიძლება გამოიწვიოთ ტრავმები, ელემენტარულად კბილი მოძრეს და სასუნთქი გზები დაახშოს ამ შემთხვევაში, ამიტომ ელემენტარულად შეიძლება ნიკაპის ქვეშ ორი თითის დადებით პაციენტს თავი გადაუწიოთ ნიკაპის ზემო წამოუწიოთ. შეიძლება ეხლა ესე განახებთ, თუ პაციენტი არის შუბზე ხელის დადებით ნიკაპის წინ წამოწევით ქვედაყმის და ზემოთ აწევით, აბსოლუტურად ჩვენ გამანთავისუფლებთ სასუნთქებს იმისათვის, რომ პაციენტმა ისუნთქოს და ერთი მომენტი ავიწყდება ყველას. ამ მარტივი მოძრაობით დავიცავთ სასუნთქებზე. გამალობა შევინარჩუნებთ, ასე ვთქვათ, რაც აუცილებელია. აუცილებელი სასიცოცხლო ნიშანია, რომ ისუნთქოს ადამიანმა და ამ მარტივი მოძრაობით ჩვენ შეგვიძლია ეს ავიცილოთ თავიდან და ყველას ავიწყდება ერთი მომენტი, რომ გარდა პირისა ჩვენ ყოველთვის უნთქავთ ადამიანები და აუცილებელი არ არის ღია პირი ამისათვის, რომ ისუნთქოთ რა. ამიტომ რეკომენდაცია რჩევა ის, რომ პაციენტი წამოვაწვინოთ, ფეხები აუწიოთ, ნიკაპის ზემოთ დაუჭიროთ და შუბზე ხელი. პირველ რიგში გავითვალისწინოთ, რომ ტრავა ავაცილოთ თუ გონებას კარგავს ადამიანი. სანამ რაღაც გადავალთ იქით, რაღაც უფრო ისეთ საჩვენებელ რჩევებს მივიღებთ, კიდევ მაინტერესებს, გულყრის დროს არის ხოლმე ხშირად იმის შიში, რომ ეგრეთ წოდებული დუჟი, როდესაც გადმოდის პაციენტს პირიდან, აი ეს არ გადაცდეს და ამან არ გამოიწვიოს და უშოთ კიდე დამატებით რაღაცა. რა თქმა უნდა, გულყრის დროს განსაკუთრებით სიფრთხილით მოქცევა არის პაციენტთან საჭირო, იქიდან გამომდინარე, რომ აქაც ტრავმატიზმთან გვაქვს საქმე, როდესაც გულყრა კრუნჩხვის დროს კიდურების გაშლას ცდილობთ ძალით, პირველად დახმარების დროს მივა სასწრაფო დახმარების ბრიგადა, ეს არ შეიძლება, რომ აქ ჩავერიოთ ხელოვნურად გულყრა. მედიკამენტოზურად შეიძლება მოიხსნას, შეიძლება თავისით მოიხსნას სანამ სასწრაფო მივა ადგილზე და ჩვენ არაფრის დიდებით არ უნდა გავაკეთოთ ის რაღაც მანიპულაციები, რომ პაციენტი გავასწოროთ, რომელიც არის კრუნჩხვაში და რაღაც კიდურების პოზიციები შეუცვალოთ. რაც შეეხება გადმოცემულ დუს, ეს შეიძლება თავის ისეთ პოზიციაში მოყვანა, რომ ეს არ მოხდეს ამ დუჟის ასპირაცია და ელემენტარულად გვერდზე მოვათავსოთ თავი, სადაც გადმოვა ეს დუჟი.
ეს არის და ეს რაც შეიძლება გავაკეთოთ გულყრის დროს, რომ რახან მედიკამენტოზური დახმარება ახსენეთ თქვენ, აი ექიმის მისვლამდე რა შეიძლება ქონდეს? მე თავში ვიკავებ, რომ ადამიანს უთხრა, რომ ექიმის მისვლამდე რაიმე მედიკამენტოზური ჩარევა. ხო, დაბალი წნევის დროს მაგალითად მაშინვე ყავას მიაწვდიან ხოლმე, რამდენად სწორია ეს? ნუ ყავა, ტკბილი, არის, არ არის ეს პრობლემა და არ არის მედიკამენტი. რომ სწორედ გულწესვლის მიზეზი, გულისწესვლის მიზეზი არის დაბალი წნევა, მივარდება ძალიან ხშირად, დაბალი წნევი არ მივარდა. გულისწესვლის ხშირი მიზეზი არის ელემენტარულად თუ ზივარ და სტრაფად ან წამოწოლილი ვარ და სტრაფად ადგება ადამიანი, რა წამიერად ხდება. სისხლის ასე ვთქვათ არ მიწოდება თავის ტვინში და შეიძლება მაშინ დაკარგოს გონება ადამიანმა. ესეთ შემთხვევებიც არის. ჩვენ გადაცდენაზე ვახსენეთ და ეს არის თემა, რომელიც მშობლებს, რომლისაც მშობლებს განსაკუთრებით გვეშინია, როდესაც პატარა ყავს სახლში. მე მქონია ასეთი შემთხვევა, თინა იყო წელს ზაფხულში, როდესაც ჩამოვედით დასასვენებლად ვიყავით, გადაცდა და რაღაც წამების განმავლობაში, თუმცა ეს წამები გეჩვენება ძალიან ხანგრძლივი და აუსრულებელი, ვერ ამოისუნთქა. მე რაც გავაკეთე, არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ იმ მომენტში ასე მოვიქეცი, ზურგზე დავარტყი და ამოვატრე რეალე. რა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში? ფეხებითზე. ხო, აი ეს ხო, შემოვატრიალე, თავი ქონდა ქვემოთ და ზურგზე დავუწყე. დარტყმან, არ ვიცი ამის შედეგი იყო თუ რა, მაგრამ მან ამოისუნთქა და ამოიღო რაც გადაცდენილი ქონდა. როგორ მოვიქცეთ, როდესაც ბავშვს გადაცდება? პირველ რიგში მოგესალმები. რა თქმა უნდა, აუცილებლად. იმიტომ რომ უფრო თვალსაჩინო გახდება ჩვენი მაყურებლისთვისაც. შეიძლება შევაბრუნებ ამასაც, რომ უფრო უპრიანი იყოს. კი ბატონო. ვიზუალიზაციაც ადგილი იყოს. ა პირველ რიგში დღევანდელ დღეს მიულოცავ ყველას, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ამ თემაში ეხეთ, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ვიქნებით საზოგადოება და ქვეყანა, როდესაც ბავშვის უპირატეს უფლებას დავიცავთ, რასაც ქვია სიცოცხლის უფლება. გადაცდენა თვითონ როგორც ესეთი არის ძალიან ხშირად მითუმეტეს ბავშვთა ასაკში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რასაც ცდილობს მოწინავე ქვეყნები, რომ საზოგადოება შეიტანოს განათლება, რა მოვახდინოთ, როგორ მოვახდინოთ პირველადი დახმარება. განსაკუთრებით მე ვსაუბრობ ჩვილ ბავშვთა ასაკზე, ანუ წლამდე ასაკზე, რომელიც იმდენად სუსტი ამის თავისებურებები აქვს ასუნთქი გზების და ადვილად შეიძლება ელემენტარული ობსტრუქცია მოხდეს. თუმცა ამისგან არ არის დაცული ასევე დიდები. პირველ რიგში ვიცოდით ის საშიში ნიშანი, რაც მას გამოუვლინდება, როდესაც ეჭვი მივიტანთ, რომ ასუნთქ გზებში მოხდა უცხო სხეული. აქ დამოკიდებულია თუ დიდებზე ვსაუბრობთ, თუ იგივე პატარებზე, მსუბუქი ხარისხისა თუ მძიმე ხარისხის. მსუბუქი, როდესაც ელემენტარულად მე მგონი ყველა რაღაც წამიერად გაგიცდიათ, რომ გადაცდენა, რაღაცა გადაცდენიათ, ხო, გეწყებათ ელემენტარულად ხველება და ცდილობთ ეს გარკვეულწილად ორგანიზმის რეაქცია და თუ ეს მსუბუქი ხარისხისა, საკმაოდ ძალა გაქვთ, საუბარი შეგიძლიათ, მაგრამ ცდილობთ ამოხველებით ამოიღოთ უცხო სხეული. რაც შეეხება, როდესაც უკვე მძიმე ფორმასთან გვაქვს საქმე, ტიპიურად ადამიანი ხდება ციანოზური, არ მოლურჯო, მას აქვს, რომ შეხედავთ თქვენ ვიზუალში შეშინების ეს შეშინებული სახე და შეგრძნება პოზიცია, თითქოს ცდილობს ხელებსაც კი მიიღოს კისერთან, რომ რაღაც თავის თავად ამოიღოს, მაგრამ ხველა მისთვის ეფექტური არ არის. ბავშვთა ასაკში და ჩვილ ბავშვებში წლამდე ასაკში ეს განსაკუთრებით უფრო მეტად არის გამოხატული. და სხვადასხვა ხერხით ხდება უფროსებში და ჩვილ ბავშვებში. რა თქმა უნდა, განსხვავებულია. დიდებში ეს არის ჰეიმლიკის მანევრი, ჩვეულებრივი. ესეც შეგვიძლია გავაკეთოთ თვალსაჩინოებისთვის. თავისუფლად შესაძლებელია. შემდეგ უფროსებსაც რა შეეხება ჩვილ ბავშვთა ასაკში, ჩვილ ბავშვთა ასაკში ასეთ შემთხვევაში მიზა შეწოლილია და ნაწილობრივ თქვენ რაც გაგიკეთებია, თქვენ შულთან მიმართებაში აბსოლუტურად სწორად მოქცეულ ხართ, თუ შეიძლება დავჯდები და უფრო კარგია ამ თვალსაზრისით ამის ვიზუალიზაცია, როდესაც არის აქ მთავარი და მნიშვნელოვანი არის, რომ სასუნთქი გზებიდან დავეხმაროთ ჩვილს, რომ ამოიღოს უცხო სხეული. ძალზედ მნიშვნელოვანია, ჩვენ საყრდენად ვიყენებთ ჩვენს ფეხს, მასზე ვაკეთებთ გადაწვენას და რა თქმა უნდა პოზიცირება, რაც თქვენ თქვით, აბსოლუტურად მართალი ხართ, თავი გაცილებით დაბლა უნდა იყოს იმისათვის, რომ ჩვენ როდესაც ბიძგებს ვაკეთებთ და ბიძგისებურ მოძრაობებს, ეს მოძრაობები შეეშველება თავისებურად, რომ ამოაგდოს მან უცხო სხეული. ძალზედ დიდი მნიშვნელობა ენიჭება ასევე ხელის მოთავსებას, იმიტომ რომ დავიბახსოვთ, რომ პირი უნდა იყოს გაღებულ მდგომარეობაში და მოგეხსენებათ, ეს არის ჩვილი, რომელსაც ფიქსაცია მითუმეტეს კისრის პირის ძალიან უჭირს და ჩვენის გაღებულ მდგომარეობაში უნდა დაუჭიროთ. ამის შემდგომ უკვე მე ვაწარმოებ ბეჭებს შორის ხუთს ძალიან ისეთი ღრმა დარტყმას ბიძგისებურად იმისათვის, რომ დავეხმარო მას, ამოიღოს უცხო სხეული. ანუ 1 2 3 4
ხუთი და აი ამ შემთხვევ მე უკვე ასევე მნიშვნელოვანია კისრის ფიქსაცია, როდესაც მაის როტირებას უკეთებ, რომ არ მოახდინო უხეშად მისი მოძრაობა. პირველი რასაც ვახედებ, ჩავხედავ პირის ღრუში, ხომ არ მოხდა უცხოსხეულის დაძრა. აქ ძალზედ პრინციპულია, რომ გაუსვათ ხაზი. თუ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ უცხო სხეულს უდაოდ მივწვდები და ამოვიღებ, არ ქონდეთ მცდელობა, რომ უცხო სხეული თითი ზედმეტად ჩაღოთ, იმიტომ რომ შესაბამისად გამოიწვევთ აი ამ სხეულის პირიქით ღრმად გადატანას. და შემდგომში უკვე კერდის ძვალზე ვაკეთებ ასევე ბიძგისებურ ზეწოლას. რა თქმა უნდა, ის უფრო კიდევ ასე ვიძახი, რომ დახრილ მდგომარეობაშია და ზეწოლა ხდება ისე, წარმოიდგინეთ თქვენთვის ვირტუალ ალში დრილების შემაერთებელი ხაზიდან 1 სანტიმეტრის ქვემოთ, ასევე მკერდის ზოლზე 5, ასევე 5 ზეწოლა მკერდის ზოლზე 1, 2, 3, 4, 5 და შემდგომში ისევ იგივე პოზიციით ბეჭებს შორის ძლიერი ღრმა ბიძგისებური დარტყმა იმისაც, რომ ჩვენ დავეხმაროთ ბავშვს, რომ ამოიღოს უცხო სხეული, ვეხმარებით გარკვეულწილად. დამიჯერეთ, ეს სწორად შესრულებული ძალიან ბევრჯერ ეხმარება და სანამ სასტრაფო დახმარება მოვა თქვენ მეტი, ამიტომ უნდა იცოდეს ნებისმიერმა საზოგადოების წევრმა პირველ რიგში ამოიცნოს, რომ თქვენ საქმე გაქვთ უცხო სხეულის მოხვედრასთან და რა ნიშნებით, რაც წეგან ჩვენ აღნიშნეთ და პირველადი დახმარება. დამიჯერეთ, რომ ძალიან ბევრჯერ ის შველის და რა შეიძლება მოზრდილებს. აქ არის რაღაც განსხვავებული მეთოდი, ხო? შეგვიძლია კი როგორ არა თავისუფლად გავაკეთოთ თან ვისაუბროთ. ნუ გავაკეთებ თუ მოვიდე. პატარა ბავშვების შემთხვევაში რომელ წლამდე მოქმედებს ვაი ეს წლამდე არის ჩვილბავშთა ასაკი წლამდე ხდება ეს ფერას ყველაფერს ხო რა შეიძლება უკვე მოზრდილებში გაჩვენებს არის ჰაიმლიკის მეთოდი რომელსაც თან მაყურებელიც ნახავს როდესაც გადაგცდა და ვერა მოისუნთქენ რა თქმა უნდა მოზრდილებში ტანით დიდია მოზრდილი და აქ ჩვენ გამოვიყენებთ ჰაიმლიკის მეთოდს როგორც ძანეთ ანუ ეს შემთხვევები არის ესეთი რომ ობსტრუქცია ანუ უცხო სხეულის გადაცდენა შეიძლება ნაწილობრივ დაახშოს სასუნთქი გზები შეიძლება სრულად იყოს დახშობილი სასუნთქი გზა მოხრჩობის უნივერსალური მეთოდი ნიშანი არის ის რომ ადამიანს კისერზე აქვს ხელები შემოწყობილი და აქვს შეშინებული სახე. როდესაც ჩვენ ასეთ მდგომარეობაში დავინახავთ ადამიანს, ცოტა შეიძლება სასაცილო ჩერდეს, მაგრამ უნდა დავუსვათ მას კითხვა, იხრჩობი? ანუ ის აუცილებლად თუ პასუხის თავი თუ ექნება გვანიშნებს აუცილებლად თავის დაქნევით ან რამე ნიშანს მოგცემს ისეც რაც აუცილებელი ნიშანი იქნება იმისა რომ მას დახშული კი, კარგი. ამისათვის ჰემლიკის მანევრისათვის ჩვენ უნდა შევკრათ მუშტი და ცერათით მოვათავსოთ მუშტის შიგნით და წარმოქმნილი კუთხე უნდა მოვათავსოთ ჭიპის ოდნავ ზემოთ და 45 გრადუსიანი კუთხით უნდა გავაკეთოთ ბიძგები შიგნით. ანუ დაახლოებით და მუხლი უნდა მოვათავსოთ პაციენტის ფეხებს შორის, რადგან ამ დროს შეიძლება გონება დაკარგოს ადამიანმა, როდესაც იხრჩობა 20 სხეული დახშობის დროს და ჩვენ ვიქნებით მისი საყდენი, ასე ვთქვათ, რომ არ გადავარდეს. ამ манипуляციას ვასრულებთ, ოდნავ წინ არის გადახრილი, შემოვაწყობთ ხელებს და აი ესეთი ბიძგები ვწდილობთ. ანუ ეს ხელი, ეს ცერათითი გვაქვს. ესე კი ბატონო, ჭიპის ძლავრად 45 გრადუსიან კუთხეს ქნით და ბიძგებს ვაკეთებთ. ამას ვაგრძელებთ მანამ, სანამ უცხო სხეული არ ამოვარდება პირის ღრუში ან გონებას არ დაკარგავს ადამიანი და არ გადავა უგონო მდგომარეობაში. აიმე. სასურველია, რა თქმა უნდა, უცხო სხეული ამოვარდეს და კარგად დასრულდება ეს ყველაფერი თუ გადავიდა უგონო მდგომარეობაში. როგორც გულფილტვის რეანიმაციას ვაგრძელებთ, ვაკეთებთ, ვიწყებთ სტანდარტულ ქმედებებს, ზეწოლებს გულკეთზე, ჩასუნთქვებს, ოღონდ ერთი განსხვავება არის აქ, ჩასუნთქვები გულკეთზე ზეწოლების დროს ჩასუნთქებამდე უნდა ვნახოთ, ხომ არ ამოვარდა პირის ღრუში უცხო სხეული და კაუჭისებური მოძრაობით თუ კი დავინახავთ ჩვენ უცხო სხეულს ამოვარდნილს, კაუჭისებური მოძრაობით უნდა ამოვიღოთ, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ის უკან არ ჩაბრუნდეს.
შესაძლებელია შეიცვალოს პოზიცია უცხოს ხელმა და ნაწილობრივ გამტარი გახდეს სასუნთქი გზები ან გადავიდეს ცალბრომში და ცალი ფირთვითაც შესაძლებელია სუნთქვა ძალიან მალე უნდა ველოდოთ სასწრაფო დახმარებას რომელიც უკვე გადაბარდება იქ იმს პაციენტის მართვა კიდევ ერთი ძალიან აქტუალური თემა როდესაც ბავში ცხვირში იტემს რაიმე ნიუტს ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რამე გავაკეთოთ თუ მაშინვე უნდა წავიყვანოთ იცით რა არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ალბათ ყველა შეხება განსაკუთრებით ბავშვებს უყვართ რატომღაც ესეთი ლობიო სიმიტი და მოგეხსენება თუ დროზე არ მივაქციეთ ყურა დღეს არის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანის რომ აქ ტემპერატურა ცხვირში ძალიან მაღალი და ხანდახან ისინ გაჯიჟვდება კიდეს და ძალიან სერიოზულ პრობლემა შექმნეს. უდავოთ, იმიტომ რომ მისი სასუნთქი გზები არის განიერი და შესაბამისად უფრო მოკლე, ადვილად შექმნეს მით უმეტეს ბავშთა ასაკი ცხვირი ცუნთქვაზე მკვეთრა დამოკიდებული ამ მნიშვნელოვან პრობლემას და რა თქმა უნდა რაც შეიძლება დროზე უნდა მიმართოთ ექიმს. თქვენის მხრივ ეს თვითმეტი მცდელობა შეიძლება პირიქით აი როგორც ხოლთა მიმართებაში დასრულდეს იმით რომ პირიქით უფრო ღრმად წაიყვანოთ და შესაბამისად პრობლემა გახდეს ამ უცხოსხეულის ამოღების ეს ცხვირიდან და უფრო მტკივნეული და ტრამვული იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში როგორც ჩემმა კოლეგამ აღნიშნა უცხოსხეულთა მიმართებაში ეს არის რატომ შეისწავლება სიცოცხლის ეს საბაზისო ალგორითმი, იმიტომ რომ ეს ყველა შემთხვევაში სიცოცხლესთანაა დაკავშირებული და გათავისება და განათლება საზოგადოების იმისათვის რომ ჩვენ ვიცოდეთ რასთან შეიძლება გქონდეს და ეხლა საუბრობ და რომ მუხლის მოთავსება თუნდაც დიდებში, იმიტომ რომ ჩვენ ამ წუთში შეიძლება ვუყურებთ ამ ადამიანს და ის არის გონებაზე, გარკვეულწილად გვეკონტაქტება არ არის თქვა, არ შეუულია ხა ეს აქტიური საუბარი, მაგრამ გვეკონტაქტება, მაგრამ არ ვართ დარწმუნებული, რომ ნებისმიერ წუთში ის არ გადავა ასფიქსიურ მდგომარეობაში, არ დაკარგავს საერთოდ გონებას და საერთოდ გულისცემის ას თუ შენარჩუნებაზეა საუბარი. ეს მინდა რომ ეს გადავინაცვლოთ, მოდი დავსვლეთ თუ აქ არაფერი ისეთი არ გვაქვს საჩვენებელი. ჩვენებთ როგორ უნდა. მე მაინტერესებს ალბათ კვენს დამწრობაზე რო გვესაუბრა ხო მოგვესწრო იმიტომ რომ რაღაცა ამოიწურა ამასობაში ისე საინტერესოდ წავიდა საუბარი ჩემი. შეიძლება ერთ დავამატებ უცხოსხეულის ამოგდებასთან დაკავშირებით ჰემლიკის მანევრის დროს ორსულ ადამიანებში როდესაც ხდება ეს და ჭარბწონიანი იგივეს ვერ გააკეთებს ბუნებრივია მუცელზე. ეს ეწოლები უნდა გახორციელდეს გუნკერზე და არა მუცელზე. რა შეიძლება თვითონ ეს არის უშუალოდ ის რაზეც უნდა დამყარდეს თანამედროვე მედიცინა და სწავლება და დიდი მადლობა ამ შემთხვევაში სამეცნიერო უნივერსიტეტში ნამდვილად უკვე გაფართოვდა და ეს ერთ-ერთ ვარიანტს ხედავ, სადაც სტუდენტი შემოდიდა სწავლობს. როგორ უნდა დაეხმაროს აი თუნდაც უცხოსხეული მოხდა დაკარგა გონება და გულისცემის გაჩერება. როგორ უნდა დაეხმაროს და პირველი რა უნდა გააკეთოს. პირველი რასაც ამოწმებს ადამიანი და იგივე თქვენაც შეიძლება მოხდეთ ასეთ გაურკვეველ მდგომარეობაში არის თუ არა გონებაზე უბრალოდ შეხებით როგორ ახარ და ასე შემდეგ. ნუ ბავშთა მიმართებაში ის აგონიურად სუნთქავს უბრალოდ და ამოწმებს მაშინვე პარალელურ რეჟიმში, იმიტომ რომ თქვენ დროში შეზღუდულ ხარ სუნთქავს თუ არა. თუ არ სუნთქავს აქტივაციას აწარმოებთ სასწრაფოს, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ხართ და ამოწმებთ ასევე ცენტრალურ პულსაციას. ამის შემდგომ 5-დან 10 წამამდე გაქვთ თქვენ ამისთვის მეტი არა, იმიტომ რომ ძალიან დროში შეზღუდული ხართ. დიდებში ეს არის კაროტიდული და ეს ადვილად შეიძლება თქვენ თავზეც გასაზღოთ, ოღონდ ცალ მხარეს დავიმახსოვროთ ორი თითით. რაც შეეხება ბავშთა ასაკში შესაძლებელია და მე შემიძლია თქვენ ამ მანეკეზეც გაჩვენოთ ბარძაყის არტერიის პულსაცია თითი დაადეთ და თქვენ შეიგნოთ უფრო მცირე ასაკში ეს არის მხრის არტერიის პულსაცია მხარზე. ჩვილ ბავშვებში სხვაგან ვერ მოусმენ. თუ კი ჩვენ ხედავთ რომ პულსი არ არის, რაც შეიძლება დროზე ვიწყებთ გულის არაპირდაპირ მასაჟს. ეს უნდა ვიცოდეთ ნებისმიერმა გულის არაპირდაპირ მასაჟით. შესაბამისად ფიქსაცია ასევე ხდება მკერდის ძვალზე. ვირტუალურ მომენტში ეს არის მკერდის ქვედა მესამედზე მახვილისებური მორჩი ჩანს და ამასთან ერთად ძალზე მნიშვნელოვანია უნდა იყოს მყარ ზედაპირზე. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ არაეფექტური ხართ. აკეთებთ ზეწოლას, ზეწოლას დროს მხარს უსწორებთ გარკვეულ ილად ხელს, იმიტომ რომ თქვენი მთელი დაწოლა და ძალა უნდა მოდიოდეს მხრიდან და იდახს არ ამუშავებთ, იმიტომ რომ დაიღლებით და შესაბამისად იწყებთ ზეწოლას. ამასთან ერთად სამი მნიშვნელოვანი, მათ ცოტა თავისებურება და ეხლა ვეგეტყვით, სამი მნიშვნელოვანი ოქროს წესი არსებობს. მე ვთვლი ხმამაღლა, ანუ 1, 2, 3, 4, 5 და ასე შემდეგ. ვაწვების წრაფად მინიმუმ 100 უნდა იყოს წუთში. ვაწვები ღრმად 5 სანტიმეტრიდან დიდებში, 5 სანტიმეტრამდე პედიატრულ ასაკში და 4 სანტიმეტრამდე ჩვილებში წლამდე ასაკში და ვაძლევ გულმკერდს საწყის პოზიციაში დაბრუნების საშუალებას. ამაზე გარკვეულწილად მე მეხმარება ჩემი ხმამაღლა
მაღალი დათვლა. რაც შეეხება ჩვილებში წლამდე ასაკში აგზეწულა, როგორც წეღან გითხარით, დრილების შემართებელი ხაზიდან 1 სანტიმეტრის ქვემოთ და ვაწვევი ორი ცერას მეთოდია, ან ორი თითი, შესაბამისად მთლიანად მაქვს მე გულმკერდი მოქცეული და იგივე პრინციპი, ან 4 სანტიმეტრამდე ვითვლი ხმამაღლა. 1, 2, 3 და ასე შემდეგ. ორი თითი იგივე პრინციპია, უბრალოდ თანაფარდობა. და მე მგონი ეს ყველამ უნდა დაიმახსოვროს. თუ თქვენ მარტო ხართ და საერთოდ დიდთან გაქვს საუბარი, 30 გულზე ზეწოლა და ორი დამოუკიდებელი ჩასუნთქვა, თუ თქვენ პედიატრიულ ასაკში ხართ და ორი დამხმარეა, მაშინ 15 ზეწოლა და ორი ჩასუნთქვა, ხოლო რაც შეეხება ნუ ახალშობილებზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ თუ თქვენ მარტო ხართ და ყავთ პაციენტი, პედიატრიული პაციენტი, მაგრამ ხართ როგორც ესე ვთქვათ, ერთი მაშველი, რომელმაც ორი ვერგოლი უნდა განახორციელოთ, აქაც უკვე 30 ორთან აკეთებთ, ან 30 კომპრესია და ორი ჩასუნთქვა. კიდევ ერთი თემა ძალიან ცოტა დრო გჭირდება, მე მგონი გადავაცილეთ, მაგრამ იმდენად საინტერესოა, რომ დამწრობაზეც ვიდავისაუბროთ. ხშირად მშობლები, ხო, შეგიძლიათ დავიკავოთ ჩვენი ადგილი. ხშირად მშობლები შეცდომით მოქმედებენ ხოლმე, როდესაც ბავშვი მიიღებს დამწრობას, ხო? რა უნდა გავაკეთოთ? არაკი ეფექტურია, ზეთი, ფოტო 1000 ჯემი და ასე შემდეგ, ეს რაღაცაა. საკვებისთვის შევინახავ. რა თქმა უნდა, დამწრობის აქვს თავისი ხარისხები, არის 4 ხარისხის დამწრობა. თუმცა ჩვენ ამას ბუნებრივია ვერ გავარკვევთ, ანუ მექიმის დიაგნოზი არ გვაქვს. შეიძლება ჩვენ ვიზუალურად დავინახოთ შეწითლებული და ოდნავ შეშუპებული ადგილის, რაც პირველ ხარისხის დამწრობასთან გვაქვს საუბარი. არის მეორე ხარისხის დამწრობა, როცა უკვე ბუშტუკები არის გამოსახული. Ну, მესამე ხარისხის დამწრობის დროს უფრო ხმაფენები ზიანდება კანის. ამ შემთხვევაში ჩვენ არაფრითარ შემთხვევაში პირველად დახმარების გაწევა უნდა დავიწყოთ ზეთოვან მალამოებით, ცხიმებით, ზეთებით და ასე შემდეგ. პირველი არის რეკომენდირებული გამდინარე წყალი 5-15 წუთის განმავლობაში, იმიტომ რომ უჯრედები დაუბრუნდეს საწყის ტემპერატურას და არ გახდეს აგრესორი იმისათვის, რომ სხვა უჯრედები დააზიანოს და ანუ უფრო ხმაფენებში არ გადავიდეს დამწრობა. პირველად დახმარება იქნება ეს ჩვენი, ელემენტარულად თუ კი გვაქვს ჩვენ ფიზიოლოგიური ხსნარი სახლში, შეგვიძლია საფენი დავასველოთ და დავარდოთ. მას შემდეგ რაც გამდინარე წყალში გარკვეული პერიოდია, რა თქმა უნდა, ამ პერიოდში თუ არის გამოძახებული, რა თქმა უნდა, სასწრაფო დახმარება მოვა და გაუწევს პირველად დახმარებას. დამატებითი ის, რომ უსმევენ ზეც, უსმევენ მაზეც, ასე შემდეგ, ავიმახსოვროთ, რომ არ არის რეკომენდირებული ესეთი. მე როგორც ბავშვარიანი ბატონი, ერთი თხოვნა მაქვს საზოგადოებისა, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აყოვნებენ ბავშვის გადაყვანას დამწრობის დროს და რაც ახსნა ჩემმა კოლეგამ ძალიან კარგად, თქვენ შეიძლება ეხლა უყურებთ ვიზუალში რაღაც პატარა ფართი, მაგრამ ეს პატარა ფართი პატარისათვის ძალიან დიდია პროცენტულად, ჯერ ეს გავითავისოთ ეს თავისებურება, მერე და მერე უფრო მიდის ინტოქსიკაცია და დამიჯერეთ, რომ 2-3 დღის შემდეგ ამ ბავშვის დახმარება გაცილებით რთულია და გაცილებით მძიმეა პროგნოზულად, ამიტომ დროზე უნდა მიმართოთ ექიმს. ძალიან დიდი მადლობა. ეს საინტერესო საუბრისთვის და მართლა ძალიან საინტერესო და საჭირო რჩევებისთვის. რეკლამის დროა, დავბრუნებით რამდენიმე წუთში.